თავდაპირველად არ იყო არაფერი. არც მიწა, არც ქვიშა და არც მლაშე ზღვის ცივი ტალღები. მალე, სულ მალე ოქროს მოხვეჭის წყურვილი დაიპყრობს ადამიანთა გულებს და მაშინ დადგება და ისინი. ხედავ, ღმერთების ძალმოსილება, მათი სიმდიდრე, მათი დიდება ათას წლეულებს წუდება. მაგრამ ვაირუმ იმასაც ვხედავ, როგორ იყრება შავი ღრუბლები ასგარდის თავზე. როგორც ბევრ რამეს ცხოვრებაში, ამ ამბავსაც საფუძველი ბავშვობაში ჩაეყარა. როცა პატარა შვედმა ბიჭუნა, სახელად მაცმა, გააცნობიერა, რომ შესაძლოა ვიკინგების შთამომავალი ყოფილიყო. თავს ვერაფრით აიგივებდა იმ ადამიანებთან, რომლებიც შუა საუკუნეებში თითქმის მთელ ევროპას სცემდნენ თავზარს. მოწინააღმდეგეს უმაგალითო სისასტიკით უსწორდებოდნენ და თვით სიკვდილისაც არეშინოდათ. ვიკინგების შესახებ საგებს ბავშვობიდან კითხულობდა. მათგან გამორჩეულად ისინი მოსწონდა, უცხო ქვეყნებში თავს დამტყდარ ფათერაკებს რომ აღწერდნენ. ძველ სკანდინავიურ ენაზე სიტყვა ვიკინგი ყურის მცხოვრებს, სხვა ვერსიით კი ზღვის მებრძოლს, ზღვის მძარცველს ნიშნავს. ეს ადამიანები უცხო ქვეყნებში ხშირად უცხო დროშის ქვეშაც იბრძოდნენ, მეკობრეობდნენ, ხარკს კრებდნენ და ვაჭრობდნენ კიდეც. ეს თარეში განსაკუთრებით ახალი წელთაღრიცხვის მეცხრე, მე-11 საუკუნეებში გაცხოვებდა. ამიტომაც დაარქვეს ამ პერიოდს ვიკინგების ხანა. მათი სწრაფი დრაკონის თავიანი ხომალდები არქტიკულ და ატლანტიკურ წყლებს ყველა მიმართულებით სერავდნენ. დიდ მდინარეებს მიუყვებოდნენ და სხვადასხვა ქვეყნებისა და კონტინენტების სიღრმეებში აღწევდნენ. ვიკინგები მისწუდნენ ინგლისსა და რუსეთს, ისლანდიასა და ჩრდილოეთ აფრიკის სანაპიროებს, სიცილიასა და კონსტანტინოპოლს, გრენლანდიასა და კასპიის ზღვას. სწორედ ისინი იყვნენ პირველი ევროპელები, ვინც ფეხი დადგა ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტზე. Young man should go abroad, especially a young man of special status. იმ დროს სახელისა და დიდების მოსაპოვებლად ახალგაზრდა კაცის უცხო მხარეში გამგზავრება წესად იყო ქცეული. პირველ რიგში ეს არისტოკრატიული ჩამომავლობის ახალგაზრდებს ეხებოდა. უნდა გაეჟლიდათ უცხო ტომელები, შინ უნდა დაბრუნებულიყვნენ სიმდიდრით, მონეტებით, ოქროთი, ვერცხლით, კარგი სამოსით. ეს იყო მთავარი მიზანი. ამიტომ დათარეშობდნენ მეზობელ ქვეყნებში. მაგალითად მიდიხარ რუსეთში საძარცვავად, თავიდან კაჩაღობ, მერე კი ეუბნები. თუ ხარკს გადამიხდი, აღარ გაგწარცვო. ისინიც უხდიდნენ წლიურ გადასახადს. ასე ხდებოდა ყველგან. ეს ერთგვარ მომხვეჭველობად იქცა. ამასთან ერთად ვიკინგები ცდილობდნენ ახალი გზები და დასასახლებლად ახალი ადგილები აღმოაჩინათ. ვიკინგების შემოტევებით თავზარდაცემული დასავლეთ ევროპის მოსახლეობა მხოლოდ ღმერთის იმედად იყო დარჩენილი და წირვისას საგანგებო ლოცვას წარმოთქვამდა. ეფურორე ნორმანორუმ ლიბერანოს, ო დომინე, ნორმანთა მძინვარებისგან დაგვიფარე შენ, უფალო.
ცხადია, ვიკინგების ხანი სკანდინავია დღევანდელისგან განსხვავდებოდა. აი როგორ აღწერს მე-11 საუკუნის 80-იანი წლების შვედეთს ბრემენის კათედრალური ტაძრის მოძღვარი ადამი. შვედების მიწა ნოყიერია, უხვი და თაფლით განთქმული. მათი ნახირი რიცხოვნობითა და ხორცრძიანობით მრავალკეთს ჭარბობს მეზობლებისას. ქვეყანა ესე ტყიანი არის, მდინარიანი და წყალმრავალი. ვაჭარნი დიდ-დიდნი და მცირენიც ეტანებიან მხარეს ამას. ურიცხვი და მრავალგვარი საქონელი ჩააქვთ. ვინაიდან კარგად უწყიან, რომ იმ ქვეყნის მკვიდრთაგან არავინაა ღარიბი და უპოვარი. იქ არვის უკვირს ოქრო და ვერცხლი. არც ჯიშიანი რაშებიან ბეწვეული, რასაც ჩვენ ასე ვნადრობთ და მიველტვით. ჩრდილოელნი სტუმართმოყვარენი არიან, მომეტებულად შვედნი. მათში სასირცხოდ ითვლება უცხოთათვის მასპინძლობის არ გაწევა. ისინი ერთმანეთს ეცილებიან, თუ ვის უნდა ერგო სტუმრის გართობისა და დათრობის პატივი. ქალებთან არშიხში არა აქვთ მზღვარი. ყოველს კაცს ნება დართული აქვს იყოლიოს ერთი, ორი, სამი, ან და იმდენი დიაცი, რამდენიც ხელეძიფების. შეძლებულთ და თავად თხომ ურიცხვი ყავთ, ხოლო მათგან ნაშობი ვაჟნი ნაბუშრებად არითვლებიან. მაგრამ უმკაცრესი სასჯელი ელის, უკეთუ ვინმე გაბედავს სხვისი ცოლის შეცნობას, ან და ქალწულის ძალით დაუფლებას, აგრეთვე ძარცვას, ადამიანის დასახიჩრებას ან მოკვდინებას. მე მაცვია ვიკინგის ტიპური ყოველდღიური სამოსი. დამზადებულია ცხვრის მატყლისგან, საკმაოდ თბილია. ასევე ტყავის ქამარი მაქვს, ტყავის ჩანთა, ბეჭედი, სამკაულები, თილისმა, რომლის მსგავს ვიკინგები ატარებდნენ. მოკლედ, ყველაფერი რეალური არქეოლოგიური მასალის საფუძველზე აღდგენილი. როგორც წესი, ვიკინგური ტყავის ფეხსაცმელი მაცვია, მაგრამ ახლა დამეხა. უმეტესნი შვედნი ახოვანნი არიან, ღონიერნი და ბრძოლაში მხნენი. მათი სიქველე საცნაურია როგორც ომსაშინა, ეგრეც ამხედრობისა და ზღვაოსნობისას. ბრძოლაში შეჭირვებული შვედი მეომარი დასახმარებლად უხმობს ერთ-ერთს თავის მრავალრიცხოვან ღმერთთაგან, რომელსაც ეთაყვანება. გამარჯვების შემდეგ კი მისი ერთგული რჩება და სხვებზე მაღლა აყენებს. ბოლო დროს შვედნი ირწმუნებიან, რომ ქრისტიანთა ღმერთი ყველა სხვაზე ძლიერია. სხვანი ხშირად მარცხდებიან. ქრისტე კი ყოველთვის მათთანაა. ისაა თავშესაფარი, გაჭირვებულთა სასოება და იმედი. შვედებმა ქრისტიანობა საკმაოდ გვიან მიიღეს. ქვეყანა მთლიანად მე-12 საუკუნის დასაწყისში გაქრისტიანდა. ძნელი სათქმელია რატომ, მაგრამ საკმაოდ დიდხანს იყვნენ მიჯაჭვულნი თავიანთ ღმერთებს და წარმართულ ტრადიციებს. ევროპის სხვა ქვეყნებთან შედარებით შვედეთის გაქრისტიანება ძალიან გვიან მოხდა. ასე რომ ამ მხრივ ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე ბოლო ერი ვიყავით ევროპაში. გაქრისტიანება ბევრი რამ შეცვალა. ტერმინი ვიკინგი იმ ხალხს აღნიშნავს, რომლებიც ქრისტიანობამდე ცხოვრობდნენ. გაქრისტიანების შემდეგ კი მათ ვიკინგებს აღარ უწოდებთ, თუმცა ხალხი იგივეა. შვედეთის რელიგიური დედაქალაქის უფსალას უნივერსიტეტის მუზეუმში მრავალ უცხო და ეგზოტიკურ ნივთთან ერთად დაცულია შვედეთში აღმოჩენილი მე-11 საუკუნით დათარიღებული ექსპონატი. ერთი შეხედვითაც შეამჩნევთ, რომ ის არ ჰგავს არც დასავლეთ ევროპულ მუზარადს, არც ბიზანტიელთა და არც მახლობელი აღმოსავლეთის მაჰმადიანთა ჩაჩკანს. ჩვენ გვაქვს ჩაჩკანი, ჯაჭვის ჩაჩკანი, თავზე ბრტყელი ფირფიტით. მსგავსი ევროპასა და სკანდინავიაში ვერ სადუნახეთ, მაგრამ მის კვალს მივაგენით კავკასიაში, კერძოდ ხევსურეთში. ფიქრობ, კარგი მასალაა მომავალი კვლევისთვის და კიდევ ერთი ნიშანია, რომ 1000 წლის წინათ ამ ორ მხარეს შეხების საერთო წერტილი ჰქონდა. ხევსურები უბადლო სამხედრო ოსტატობითა
და პოეტურობით არიან ცნობილი. ისინი თავს მიიჩნევენ უძველესი ხალიბების, მეტალურგთა და ხმლის მჭედელთა შთამომავლებად. როგორ მოხვდა ხევსურის საბრძოლო საჭურველი ვიკინგთა მიწაზე? როცა ხევსურთა სოფელ შატილს უფსალასაგან 3000 კილომეტრი აშორებს. მუთუ ჩრდილოელმა მრისხანეს ვაოსნებმა შორეული კავკასიის ქრისტიანულ ქვეყანაში, საქართველოში ჩამოაღწიეს. ამეჯს ამძაფრებს შვედეთის ისტორიის მუზეუმში დაცული, თბილისში მოჭრილი მე-11 საუკუნის მონეტა. ქრისტიანობა საქართველოში მე-4 საუკუნეში გავრცელდა. ამავე პერიოდს განეკუთვნება ქართული დამწერლობაც და პირველი ქართული ლიტერატურული ტექსტებიც. მაგრამ საქართველოს მთიანეთში, მათ შორის ხევსურეთშიც აღმოჩენილია ქრისტიანობამდელი კრიპტოგრაფიული დამწერლობის ნიმუშები. ვიკინგები წიგნიერებითა და კალმოსნობით არ გამოირჩეოდნენ. მათ უფრო ხმალი და საბრძოლო ნაჯახი ემარჯვებოდათ. ევროპელები წერაკითხვასა და წიგს ძირითადად ქრისტიანობის მიღების შემდეგ დაუახლოვდნენ. ასე რომ ვიკინგების ხანაში, ანუ მანამდე, ვიდრე ახალ რელიგიას ეზიარებოდნენ, ჩრდილოელებმა არც ლათინური ალფავიტი იცოდნენ და ცხადი არც კითხვა და წერა. თუმცა ვიკინგებს ხევსურთა მსგავსად ადრეც ჰქონდათ ამბანის ერთგვარი, არქაული ფორმა. ტექსტებს ქმნიდნენ კუთხოვანი ასონიშნებით, რომლებსაც რუნიული ეწოდებოდა. რუნების კითხვა მხოლოდ კულტის მსახურებსა და არისტოკრატიის გამორჩეულ ნაწილს შეეძლო. შვედეთი დიდხანს იყო წარმართული. სწორედ ამიტომ არის, რომ აქ ნაპოვნი ბევრი არქეოლოგიური ნივთი ძველ რელიგიას უკავშირდება. ასევე შემორჩენილია ბევრი რუნიული ქვა, რომელთა აღმართვა ვიკინგური ხანის ბოლოს დაიწყეს. ამ ქვების სიმრავლეც იმაზე მეტყველებს, რომ გვიან გავხდით ქრისტიანები. რუნა ძველ გერმანულ, სხვაგვარად ძველ სკანდინავიურ ენაზე საიდუმლოს ნიშნავს. ეს არქაული დამწერლობა შექმნილი იყო არა პერგამენტზე საწერად, არამედ ხეზე, ძვალზეან ქვაზე ამოსაკვეთად. იდუმალი რუნიული წარწერები, როგორც წესი, არ არის გრძელი. ისინი კონკრეტული ინფორმაციას ინახავენ გამორჩეულ ადამიანებზე, მათ ჩამომავლობაზე, დაბადებაზე, საგმირო საქმეებსა და გარდაცვალებაზე. ბევრია უზარმაზარ ქვაზე ამოტვიფრული პოეტური ეპიტაფია. ეს მონუმენტური ქვები ცენტრალური შვედეთის ველმინდურებში, გზაჯვარედინებზე, სოფლებისა და ძველი ქალაქების ტერიტორიაზეა მიმოფანტული. მათი უმრავლესობა მე-11 საუკუნეში აღმართული. ისინი დროის ერთგვარი დოკუმენტებია, რომლებიც გვიამბობენ იმ ეპოქის ადამიანის საქმიანობის, თავგადასავლებისა და გმირობების შესახებ. იმ რუნიულ წარწერებს შორის, რომლებიც დაკავშირებულია ვიკინგების საზღვარგარეთ მოგზაურობასთან, ყველაზე ხშირად ნახსენებია ინგვარ შორეული მოგზაური. სამეფო ჩამომავლობის ინგვარი მე-11 საუკუნის პირველ ნახევარში ცენტრალურ შვედეთში ცხოვრობდა. ის შვედეთის პირველი ქრისტიანი მეფის, ოლაფის დიშვილიშვილი იყო. სწორედ ის გახდა შვედი ვიკინგების მიერ აღმოსავლეთში მოწყობილი ყველაზე ცნობილი ექსპედიციის მეთაური. აი ერთ-ერთი რუნიული ქვა, რომელშიც მოხსენიებულია ინგვარ შორეული მოგზაურის ექსპედიცია აღმოსავლეთში. ეს რუნიული წარწერა ინგვარის თანამედროვეა. ქვებს მოგზაურობისას დაღუპული ადამიანების უკვდავსაყოფად აღმართავდნენ. შვედეთში აღმართული რუნიულ წარწერიანი ქვებიდან სულ ცოტა 27 ინგვარის აღმოსავლეთში მოგზაურობას ეხმიანება. საერთო ჯამში ეს არის უცხოეთში მოგზაურობასთან დაკავშირებული წარწერების თითქმის მეოთხედი. ასე რომ ეს ნამდვილად დიდი და მნიშვნელოვანი ექსპედიცია იყო. ინგვარი ერთადერთი შვედია, რომლის ცხოვრებასაც მოგვიანებით ისლანდიური საგა მიეწვა. სწორედ ეს საგა იტაცებდა პატარა მათს ყველაზე მეტად. ამ საგაში ყველაფერი აინტერესებდა. მოგზაურობა უცხო მხარეებში, თავგადასავალი, ომი, გოლიათებთან და მეკობრეებთან ბრძოლა. საგა მოგვითხრობს, რომ ახალგაზრდა ინგვარს არაკლდა დიდება და ქონება, მაგრამ 20 წლის რომ გახდა, დარდი შემოაწვა. გულგატეხილმა, რომ სამშობლოში ჩამომავლობის შესაფერისი უფლებებით ვერ სარგებლობდა, გადაწყვიტა ბედი უცხოეთში ეცადა. ინგვარს მთელ სკანდინავიაში ჰქონდა სახელი განთქმული, როგორც ძლიერ და უშიშარმე ომარს.
დაუნდობელს მკერთან ბრძოლაში. მეფის კარზე უდიდესი პატივით სარგებლობდა და ღირსეული ქცევით მტრად გადაკიდებული მეფე და მამამისი შეარიგა. მოგზაურობაში თან გამოცდილი ბელადები და მათი რაზმები გაიყოლა. ის აღიარებული წინამძღოლი იყო და შორეულ მხარეშიც პირველად არ მიდიოდა. ინგვარი ბრძანებს გემი დატვირთონ საჭურვლით და სასმელ საზრდელით, რათა დატოვოს მყუდრო ნაპირი მამა პაპათა ძვლებით გამძღარი. თვალით უხილავ შორეც მიელტვის, რომ იქ იპოვოს საუფლოთ ვისი. 30-ვე გემის ნიჩბები შეუსვენებლივ მძიმე ჭრიალით აპობენ წყალს და მოლურჯო ნისლში ქრება შვედეთის კლდოვანი შხერი. ჩემი აზრით ინგვარი კავკასიისკენ აქედან, ვიკინგების სოფლიდან არ გასულა, რადგან ბირკამ დაახლოებით 980-იანი წლებიდან მიატოვეს. ინგვარი კი 50 წლის შემდეგ ცხოვრობდა. ინგვარის მოგზაურობის შესახებ მოგვითხრობს ისლანდიური საგა, შვედური რუნიული ქვები და ქართული ტექსტი. თუ ამ ყველაფერს შევაჯერებთ, მივიღებთ სრულიად რეალურ ახსნას, რომ ინგვარმა მოგზაურობა აღმოსავლეთ შვედეთიდან დაიწყო. გადის დღეები, მენიჩბეები მიაქანებენ ხომალდებს სწრაფად, ვიდრე რუსეთის ტყიან სანახებს არ მიაღწევენ. ინგვარი ბრძანებს, რომ მზეს უშვირონ მძიმე ნიჩბები და მიაყენონ გემები ნაპირს. რუსთა ხელმწიფე იაროსლავი ინგვარს ღებულობს პატივისცემით. სამ წელს გრძელდება ეს მასპინძლობა, უხვი სუფრები და საუბრები. კონუნგი უკვე ადვილად არჩევს სხვადასხვა ენას, უსმენს და იგებს. აღმოსავლიდან რუსეთის მიწას არწყულებს სამი ნაკადი წყლისა. მდინარეთაგან შუაა გრძელი, წყლითაც უხვია და იდუმალი. ვერ ვინ პასუხობს ინგვარის კითხვას, სადუდევს თავი და დასაბამი შუა მდინარეს. ამიტომ გმირი ამზადებს გემებს რუსთა სამეფოს დასატოვებლად. აღმოსავლეთით უჭირავს გეზი ინგვარის ხომალდს, დრაკონთავიანს. გმირი კი ბრძანებს, არ ვინ გაბედოს და უკითხავად გადასვლა ხმელზე, ხოლო გემებზე ღამით გუშაგი იდგეს ფხიზელი, ბრძანების დამრღვევს ხელის ან ფეხის მოკვეთა ელის. ამ ადგილამდე პატარა მათს საგაში მოთხრობილი ამბების წარმოდგენა არ უჭირდა, რადგან მოქმედება ნაცნობ გარემოში ხდებოდა. მაგრამ საით წავიდნენ ვიკინგები რუსეთიდან, აი ეს აინტერესებდა. დასახმარებლად სხვენში ნაპოვნ ძველ რუკას მიმართა, რომელიც დროთა განმავლობაში მისი სამაგიდო ნივთი გახდა. საგაში აღწერილი მდინარეების დინების მიმართულებითა და ძველი რუკის მეშვეობით მოგზაურობის ყველაზე სავარაუდო მარშრუტი დაადგინა. დნეპრისა და შავი ზღვის გადაცურვის შემდეგ ერთადერთი რეალური ადგილი, სადაც მდინარეები აღმოსავლეთითაც მიედინება და დასავლეთითაც, საქართველოს ტერიტორია იყო. So all this started about when I looked მაშინ პატარა ვიყავი საქართველოს შესახებ არაფერი ვიცოდი. არ ვიცოდი რომ ის იყო შავსა და კასპიის ზღვებს შორის. ჩემთვის ის საბჭოთა კავშირის ნაწილი იყო. ვიცოდი მხოლოდ ის, რომ სტალინი საქართველოში დაიბადა, მაგრამ არ ვიცოდი ზუსტად სად იყო ეს ქვეყანა. წლების შემდეგ მათ მას სულ სხვა სპეციალობა აერჩია. და ამაყი ვიკინგის უცნაური თავგადასავალი, ალბათ ბავშვობის მოგონების ნაწილად დარჩებოდა, მოულოდნელად მის ცხოვრებაში ისევ რომ არ შემოჭრილიყო ინგვარი. ამჯერად ეს იყო სამეცნიერო სტატია ინგვარის ლეგენდარულ მოგზაურობაზე. And then I went down to the Royal Library in Stockholm and tried to get მინდოდა ვიკინგებზე დამეწერა ფენტეზის ჟანრის მხატვრული წიგნი, მაგრამ როცა სტოკჰოლმის სამეფო ბიბლიოთეკაში გავეცანი ინგლისელი ავტორის უილიამ ალენის ნაშრომს საქართველოს იმ პერიოდის ისტორიით დავინტერესდი. მეცნიერი უილიამ ალენი თავის ციკლში ქართულ წყაროზე დაყრდნობით მიუთითებდა, რომ 1051 წელს ვიკინგები საქართველოში იმყოფებოდნენ. ეს ზუსტად ის წელია, როცა საგის თანახმად ინგვარის მეთაურობით ვიკინგები აღმოსავლეთის უცხო ქვეყანაში ჩავიდნენ. ამის გამო გადავწყვიტე გამომეკვლია მათი მარშრუტი. მივხვდი, რომ ახლოს ვიყავ იმ პასუხთან, რომელიც ბავშვობიდან მაინტერესებდა.
აი რომ ყოფილიყო მხოლოდ ეს საგა და სხვა არაფერი ცოდნოდა და სხვა წყარო არ არსებულიყო, მაშინ შეიძლება გვეთქვა, რომ ნუ ეს არის მოგონილი, არასერიოზული ზეპირით გავრცელებული გადმოცემა, მაგრამ ამ ზეპირ გადმოცემას ამაგრებს ძალიან სერიოზული წყარო. ეს გახლავთ ქართლის ცხოვრების მატიანე, რომელსაც ქვია სწორედ ასე, მატიანე ქართლისაი. Да мовидес варангни 3000 კაცი და დააყენა შუას გარე და მოიტანა თანაშვიდასი კაცი. And then I really get მაში კი მართლა ძალიან დავინტერესდი. ეს ჩემ ცხოვრებაში დიდი შემობრუნების მომენტი იყო. მანამდე ტექნიკოსი ვიყავი და ინჟინრად მუშაობდი. ამის შემდეგ კი არქეოლოგი გავხდი და სკანდინავიის ისტორიაში სამეცნიერო ხარისხი მივიღე. მაინც რა არის მოთხრობილი მე-11 საუკუნის ქართულ მატიანეში, რამაც მათს გილარსონის ცხოვრება ასე რადიკალურად შემოაბრუნა. ვინ არიან ვარანგნი? ან რა ხდებოდა საქართველოში იმ პერიოდში, როცა გმირი ინგვარი შორეულ ხიფათიან გზას დაადგა? ტერმინი ვარანგ მეათე, მე-11 საუკუნის ბიზანტიურ წყაროებში ხშირად გვხვდება. ამ სიტყვით ბერძნები სკანდინავიელ დაქირავებულ მეომრებს იხსენიებდნენ. რუსული ვარიაგი და ქართული ვარანგიც ბერძნულიდან არის ნაწარმოები. იმდროინდელ საქართველოს პალესტინის ეპისკოპოსი ჟაკ დე ვიტრი ასე აღწერდა: ისინი არიან ფრიად მედგარნი და მამაცნი ბრძოლაში, ძლიერნი სხეულით და ძლევა მოსილნი მხედართა ურიცხვი რაოდენობით. მათ სასტიკად დაშინებულნი ხავთ სარკინოზები. თავისი თავდასხმებით ხშირად აყენებენ ზიანს სპარსელებს, მიდიელებსა და ასირიელებს, რომელთაც ესაზღვრებია. მთლიანად გარშემორტყმულნი არიან ურჯულო ხალხებით. მათ ეწოდებათ გეორგიანები, რადგანაც განსაკუთრებულ პატივსა და თაყვანს სცემენ წმინდა გიორგის, ვისაც თავის მფარველად და მედროშად მიიჩნევენ ურჯულოებთან ომებში და ადიდებენ ყველა სხვა წმინდანზე მეტად. მათი კეთილშობილი ქალები ამორძალთა დარად შეიარაღებულნი იბრძვიან რაინდთა მხარდამხარ. ეს გამეცული და დაუსრულებლად და თვლაც დაკარგეს მენიჩბეებმა. ბევრ უდაბურ და უცნაურ მხარეს გასცდნენ სწრაფი და სანდო გემები, როცა შენიშნეს ჩრდილოელებმა როგორ იცვალა გარემონ ფერი, ცხოველთა ნირი და მათი ქცევაც გამოიცვალა და მაშინ მიხვდნენ, რა შორს აღმოჩდნენ ბეწმინდობილნი შვედეთის მყუდრო ფიორდებიდან. ცივი და პირქუში სკანდინავიიდან ვიკინგები სრულიად განსხვავებულ გარემოში მოხვდნენ, სავარაუდოდ საქართველოში. საგაში აღმოსავლეთი და კერძოდ საქართველო მოხსენიებულია როგორც სიორკლენდი, ძალიან მდიდარი ქვეყანა, სადაც ოქროც ბევრია და აბრეშუმიც. მათს გილარსონის წინაშე ბუნებრივად წარმოიშვა კითხვა: თუ ქართულ მატიანესა და ისლანდიურ საგაში აღწერილი ამბავი ისტორიული სინამდვილეა, ნუ თუ რეალურად შესაძლებელია, რომ სკანდინავიელ ზღვაოსნებს დასახელებული მარშრუტი გაევლოთ. ლარსონმა დიდი ექსპედიციისათვის მზადება დაიწყო. მეგობართან, გემების ამგებ ჰოკან ალტროქთან ერთად საქართველოში ჩამოვიდა და შეისწავლა ის მარშრუტი, რომელიც სავარაუდოდ ვიკინგებმა გამოიარეს. ექსპედიციას ეწოდა ვიტფარნე, რაც ინგვარის მეტსახელია და შორეულ მოგზაურს ნიშნავს. Was
მე ვიყავი 2004 წლის ვიტ ფარნეს ექსპედიციის ხელმძღვანელი. ექსპედიციის იდეა მატს გილარსონს ეკუთვნოდა. დავიწყეთ ამაზე მსჯელობა. ამოწმებდით მარშრუტის ვარგისიანობას ვიკინგების ნავის ასლისთვის. მე და მატსი ჩავედით საქართველოში, რომ გვენახა ძირულა, ჩხირიმელა. ძალიან წყალთხელი მდინარეები. დავიწყე ნორვეგიაში აღმოჩენილი მეათე საუკუნის ვიკინგების ნავის ზუსტი ასლის კეთება. ის უფრო დაბალი და უფრო მსუბუქი იყო. Håkan Altrock-ი ნავების ამგებია და კარგად იცის, როგორ შექმნას ისეთი მსუბუქი ნავი, რომ შესაძლებელი იყოს მთებზე მისი გადატანა. დავგეგმეთ ექსპედიცია, რომ ინგვარის ლაშქრობის სავარაუდო მარშრუტი გაგვემეორებინა. მე-11 საუკუნის დასაწყისისთვის კავკასიონის ქედის სამხრეთის ქვეყანა, იბერიის, ქართლის, კოლხეთის, ეგრისისა და აფხაზეთის ნაცვლად უკვე საქართველო იწოდება. მაგრამ ერთი სახელით გაერთიანებულ სახელმწიფოში, რომელშიც ბაგრატ მეოთხე მეფობს, პოლიტიკური სიტუაცია არეული. 1027 წელს, როდესაც გიორგი პირველი გარდაიცვალა, სამეფო ტახტზე 9 წლის უფლისწული ბაგრატი ავიდა. ბაგრატ მეოთხემ 45 წლიანი მეფობა საქართველოს გაერთიანებისათვის მუდმივ ომში გაატარა. ბიზანტიელთა და თურქ-სელჩუკთა გარდა არაბთა განგებლობაში მყოფი თბილისის საამიროც საქართველოს სამეფოს ეკიშებოდა. მეფეს განდგომილ აღმოსავლეთ საქართველოშიც უწევდა ლაშქრობა. ებრძოდა მოღალატე დიდგვაროვან ფეოდალებს, ტახტის მოცილე ნახევარძმასაც. ისტორიკოსების დახასიათებით ბაგრატი იყო ახოვანი, დიდი ფიზიკური ძალის მქონე. ბაგრატ სამხედრებული ფეოდალებიდან გამოირჩეოდა ღალატით ცნობილი კლდეკარის ერისთავთა შთამომავალი ლიპარით ბაღვაში, რომლის დაპირისპირება მეფესთან თითქმის 20 წელი გასტა. ლიპარიტი ბრძოლაში დაუნდობელი იყო, არც მზაკვრობას თაკილობდა და არც მოწინააღმდეგის უკიდურეს დამცირებას. პირველობის მოყვარული მიზნის მისაღწევად ნებისმიერი უღირსი ხერხის გამოყენებას არ ერიდებოდა. ლიპარიტი იმდენად უზნეოთი ბრძოდა, რომ ქართველი მემატიანე ერიდება მის ქმედებათა აღწერას. მაგრამ ამას ბერძენი ისტორიკოსები მოგვითხრობენ. ერთ დროს ბიზანტიელებთან დაპირისპირებულმა კლდეკარის ერისთავმა მოგვიანებით პოზიცია მკვეთრად შეიცვალა და მათი ინტერესების დამცველი გახდა. მეფისა და კლდეკარის ერისთავის დაპირისპირება თბილისის არაბებისგან განთავისუფლებისას 1012 წელს გამძაფრდა. მართალია არაბთა ბატონობამ კავკასიაში გადაიარა, მაგრამ 1716 წელს შექმნილი თბილისის საამირო, რომელსაც მართავდა ამირა ჯაფარ მესამე იბნ ალი, ისევ არსებობდა. საამირო თავისი დამოუკიდებლობისათვის ქართულ სამეფოსაც ებრძოდა და სახალიფოს ხელისუფლებასაც. ამირა ჯაფარ მესამე იბნ ალი ჯაფარიანთა დინასტიის წარმომადგენელი იყო. ტიპიური აღმოსავლელი, ერთდროულად გულადიც და ფრთხილიც. არც ჭკუა აკლდა და არც ცბიერება. საგის მიხედვით ეს კაცი განათლებულია და რამდენიმე ენაც კი იცის. ეთყობა ბაგრატ მეოთხე დიდად არიყო დაინტერესებული თბილისის საამიროს გაუქმებით, რადგან ჯაფარის დამხობას ლიპარით ბაღვაშიც გაძლიერება მოჰყვებოდა და ამას უფრთხოდა. თბილისის აღებასთან დაკავშირებით მოკლე დროის განმავლობაში ბაგრატმა რამდენჯერმე გაუცრუა იმედები ლიპარიტს. ჯერ იყო და ლიპარიტის მიერ მოტყუებით შეპყრობილი და მისთვის გადაცემული ამირა გაანთავისუფლა. მერე კი ორწლიანი ალყა სწორედ მაშინ მოხსნა თბილისს, როცა გასაქცევად გამზადებული ჯაფარი მტკვარზე ტივებს უშვებდა. გარდა ამისა, მაშინ როცა ლიპარიტ სამხედრო ძალა მთლიანად თბილისის ალყის გასაძლიერებლად ჰქონდა გადასროლილი, ბაგრატმა ისარგებლა,
და თითქმის დაცარიელებული კლდეკარის საერისთავოს. ორი მთავარი ციხესიმაგრე ჩაიგდო ხელში. ეს ლიპარიტისთვის ზურგში დარტყმა იყო. სწორედ ამის შემდეგ, როგორც მატიანე ქართლისაის ავტორი უწყება, შეიქმნა მტერობა მათ შორის. დაღარ დამშვიდდა ლიპარიტიო. ბრძოლა ბაგრატ მეფესა და ლიპარიტ შორის აპოგეას მე-11 საუკუნის 40-იან წლებში აღწევს. დაახლოვდება ტრაგიკული, ძმათა მკვლელი შეტაკება, რომელიც სასირეთის ომის სახელით შევა ისტორიაში. აი ასეთ მძიმე დროს, როდესაც სასწორზე იდო საქართველოს ერთიანი სამეფოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი, ვიკინგები 24 ნავით შავი ზღვიდან რიონს აუყვნენ და ქუთაისთან გამოჩნდა ვარანგთა 3000 კაციანი რაზმი. აღმასვლით დიდხანს მიუყვებოდა ბროლის მდინარეს ინგვარის გემი და ჰა გამოჩნდა დიდი ქალაქი მკვიდრად ნაგები სახლებითა და საჩრდილობელი ფანჩატურებით. ბოლოს იხილეს მეზღვაურებმა ტაძარი ვრცელი და დიდებული მარმარილოთი ნაშენებ კედლებს მზეზე თეთრად რომ აელვარებდა. პირდაპირ წერია: მოხვდნენ მოგზაურები სიტაპოლისში, დიდი ქალაქი, რომელიც მათ შეხვდათ აქ სამხრეთით, ეს არის სერკლენდის დიდი ქალაქი, სიტაპოლისი ან კიტაპოლისი. აი უკვე დიდი ხანია გაჩნდა ვარაუდი, მათ შორის შვედი მეცნიერები და ბეჯითებით ვარაუდობენ, რომ ეს უნდა იყოს ქუთაისი. ქუთაისი მაშინ საქართველოს დედაქალაქი იყო. სოფელი ბაში, სადაც გაჩერდნენ ვიკინგები, მის ერთგვარ პორტს წარმოადგენდა. აქვე იყო სახელმწიფო საბაჟოც. მეფე ბაგრატის რეზიდენციაც ქუთაისში მდებარეობდა, მაგრამ ვიკინგების ჩასვლისას მეფე იქ არ დახვდათ. სავარაუდოდ, აღმოსავლეთ საქართველოში იყო, მორიგ ლაშქრობაში. ოდეს მიადგნენ მოგზაურები დიდებულ ტაძარს, ნახეს იქ მყოფი დიდძალი ხალხი, კაცნი და ქალნი ულამაზესნი, ხოლო მათ შორის თეთრი ქიტონით და ძოწეულით მოსილი ერთი მზეთუნახავი. მან ხელმწიფურად აღმართა გრძელი და ჩამოქნილი ნატიფად ხელი, იხმო ინგვარი და უშიშარი მისი მოძმენი. სილკი სიფი ვარ, თქვა ბანოვანმა, ამ მიწისა და ქვეყნის მეუფის სწორი მეუღლე და დედოფალი. სურს გიმასპინძლოთ ჩემს სასახლეში და შორეული გზებიდან მოსულთ მოგგვაროთ შვება და დასვენება. ჩრდილოელები გახვნენ სილკისებს, ბაგერ ჩაბმული მათი გემები წყალდაწყალ ცურვით მოაქვთ მასპინძლებს. ქალაქ სიტაპოლისში ხვდება დედოფალი სილკი სივი. ესეც სახელი არის, როგორც შვედი მეცნიერები ვარაუდობენ, სილკ ისევ აბრეშუმის, ფიქრობენ იმასაც კი, რომ აბრეშუმის რაღაც ლამაზი ტანსაცმელია ცო და სივ არის თაება სკანდინავიელების და შვედების. ვიკინგებმა რაღაც ხანი დაჰყვეს ქუთაისში. შემდეგ ინგვარმა 700 კაცთან ერთად აღმოსავლეთისკენ გააგრძელა გზა. ისინი აუყვნენ რიონის შენაკადს, ყვირილას. იქიდან ძირულაში გადავიდნენ და საბოლოოდ ჩხირიმელათი ლიხის ქედამდე მიაღწიეს. ლიხსიქით მტკვარი, თბილისი და კასპიის პირეთი ელოდათ. ექსპედიციისთვის ყველაზე მძიმე მდინარიდან მდინარემდე ნავების გადატანა იყო. ხარების დახმარებით ლიხის მთებზე 50 კილომეტრზე მათ გადატანას 5 დღე დასჭირდა. თოკებ შებმულ ნავს აღმართში ხარებით მივათრევდით, თუმცა იმაზე ძნელი არ ყოფილა ვიდრე მეკონა. დინების საწინააღმდეგოდ ცურვა ძირულაში და ჩხირიმელაში ცხადი რთული იყო, მაგრამ ეს ნორმალურია. ვიცოდით, რომ საგის თანახმად ინგვარი გაჩერდა ქუთაისში და გაზაფხულზე გააგრძელა გზა საქართველოს სიღრმეში. ეს მათ უპირატესობას აძლევდა, რადგან გაზაფხულზე წყალი ადიდებულია. ჩვენ კი ზაფხულში მოგზაურობდით, როცა მდინარეებში წყალი ცოტა. წყალთხელი მდინარეების შემდეგ, სადაც ვიკინგები დინების საწინააღმდეგოდ მოძრაობდნენ,
და ხშირად უხდებოდათ ნავების წყლიდან ამოტანა და ხელით ტარება. წყალუხ მტკვარში დინების მიმართულებით ცურვა მოხერხებული და უხიფათო ეჩვენათ. და ერთ დღეს, როცა ახლოვდებოდა მხურვალეს სუნთქვაც ხელი ზაფხულის, იხილეს ნავი მათკენ მავალი, მალე ურიცხვი ნავი გამოჩნდა, ცისფრინველივით სწრაფი და სხარტი. ხედავს ინგვარი, მისი გემები უცხონი ჩბების რკალში მოექცნენ. ხსნა არსადარი და ამ დროს დგება ერთ ნავში კაცი. განიერ მეფურ სამოსრო მიხდენს, მრავალი ენის მცოდნე და ბრძენი ინგვარს მიმართავს. კონუნგი ხვდება ჯოლფია მის წინ, ჰელიოპოლისს განაგებს იგი. მეფე საუწყებს თავის სახელს და წარმომავლობას ქველი ინგვარი, უყვება თავის თავგადასავალს. მეფე კი ყველას იწვევს თავისთან, რათა ესტუმრონ ჰელიოპოლისს, დიდხანს დარჩნენ და გადაიზამთრონ. როგორც ქართველი, ისე სკანდინავიელი მეცნიერების აზრით, ჰელიოპოლისი არის თბილისი. ეტიმოლოგიურად ჰელიო, რაც ქართულად მზეს ნიშნავს, დაკავშირებულია სითბოსთან. ანუ გამოდის მზის თბილი ქალაქი. მე ვფიქრობ, ეს ჯულფი შეიძლება იყოს პირდაპირ ჯაფარ ბენ ალი, იმიტომ რომ აი აქ არის სწორედ ჯაფარი, ამ თბილისის ამირა. და როგორც ჩანს, სწორედ ეს ამირა შეხვდა მათ და რატო იყო ძალიან დიდი ჯარით გამოეგება. სწორედ 1939-40 წლებში, როგორც უკვე ვთქვით რა, ამ დროს დაიდო ზავი ჯაფარსა და მეფეს შორის და ამიტომ უცბად გემები მოდიან შეერაღებულები, ბუნებრივია შეშფოთდა ეს ჯაფარი და მერე რო ნახა რომ ეს არაფერ შუაში არ არის არც ქართველებთან არც არავისთან, მერე მიიღო და თავისთან ყავდა კარგა ხაზი. ამის შემდეგ ექსპედიციამ გზა გააგრძელა და საგას მიხედვით კასპიის ზღვამდე მიაღწია. ვიკინგების მოგზაურობა ამით დასრულდა. უკანა გზაზე მათ სასირეთის ველი ელოდათ. ბაგრატ მეოთხე ლიპარიტთან საბრძოლველად ემზადებოდა და ძალებს კრებდა. თავის მხრივ არც ლიპარიტი იყო მარტო. მას ეხმარებოდნენ ბიზანტიელები, კახეთის მეფეები, ეხმარებოდა სომხური სამთავროც. მეფეს ძალიან უჭირდა და რადგან ბევრი სმენოდა ვიკინგთა უძლეველობის შესახებ, გადაწყვიტა მათი დახმარებით საბოლოოდ დაემარცხებინა ლიპარიტი. სწორედ ამ ბრძოლას ეხება ქართლის ცხოვრების ძალიან მოკლე ეპიზოდი. მატიანი ქართლისაიდან, სადაც ნახსენები არიან ვიკინგები. და მოვიდეს ვარანგნის 3000 კაცი და დააყენა ბაშს გარე და გარდმოიტანა თანაშვიდასი კაცი. მოვიდა ბაგრატში და ლაშქრითა და ამით ვარანგთა მესხნი ვეღარა მოელოდინეს. მივიდეს და შეიბნეს თავსა სასირეთის ჭალისასა. გაიქცა შიდა ლაშქარი. ვიკინგებისთვის ყოველი ბრძოლა დიდებისკენ გადადგმული ნაბიჯი იყო. ყოველი მეუღლის მოკვლით ისინი სწორედ დიდებას მოიპოვებდნენ და მერე რუნიულ ქვებზე აღიბეჭდებოდა, რომ ვიკინგები საკვებს უჩენდნენ არწივებს და ყორნებს. აქ წერია, მათ გაუჩინეს საკვები არწივებს, რაც ნიშნავს, რომ ბევრი მოწინააღმდეგე დახოცეს და დატოვეს ბრძოლის ველზე არწივების საჭიჭკნად. Ah!
სასირეთის ჭალაში მოხდა ბრძოლა, რომელშიც ასე წერია, რომ შიდა ლაშქრით მოვიდა მეფე. ეს შიდა ლაშქარი გააქციეს ლიპარიტის მომხრეებმა და მესხები მოდიან კიდევ დასახმარებლად და ვის დასახმარებლად მანამდე ნათქვამია მატიანეში, რომ ბაგრატმა სთხოვა იქ ეპისკოპოსებს, სთხოვა, რომ დამიქირავეთ ეს მესხთა ლაშქარი და ესე ჩანს, რომ მის დასახმარებლად მოდის მესხთა ლაშქარი და როგორც ჩანს იმდენად იყვნენ გათამამებული ვიკინგები, რომ მათ საერთოდ არ იცოდნენ რა არის დამარცხება. Da amitom ase tseria matianeshi meskhni vergara argara moilodines mat agar dautsades da titon sheebnen mozinamdegis zalas mozinamdeges chars da damartsnes sastikat მატიანე ქართლისაი და ვერღარა უძლეს ბრძოლად ვარანგთა და მისცნა ლიპარიტ პაშტნი და წინა მათსა პურსა უკაზმიდეს და ეგრეთ ლიხი გარდავლეს. ლიპარიტმა ვიკინგების დასაცინად გამოიყენა ის ფაქტი, რომ ჩრდილოეთში ოქროსთან ერთად ძალიან ფასობდა პური და ხორბალი. ამიტომ მან სიკვდილით კი არ დასაჯა ან დაატყვევა ისინი, არამედ დაამცირა და ისე გაუშვა დასავლეთ საქართველოში. ლიხის ქედს შეყოლილი, დამარცხებული და გასავათებული ვიკინგებიდან რამდენიმე მეომარს ხელში უშველებელი საცერი დააჭერინა და გზადაგზა პურსაც რევინებდა. ხომ გინდოდათ პური მიგეღოთ? და აი, გატანთო. ქართველი მემატიანე ერიდება საერთოდ აღნიშნოს რა დაუნდობელი როგორი ბრძოლა მიმდინარეობდა ლიპარიტსა და მეფეს შორის. ეს ამბავი კი წერია, რომ რამდენჯერმე შეერკინნენ ერთმანეთს და სულ მეფემ მარცხდებოდა, მაგრამ იმას არ ამბობს მემატიანე, რომ თქვათ ოჯახის ქალებს შეურაცხყოფას აყენებდა ლიპარიტი და ამ ფონზე, როცა დასამცირებლად მეფისა ამასაც კი მიმართავდა ლიპარიტი, ახლა ის რომ პური გაეტანებინა გზაში და ისე ეცრევინებინა და ასე ეთქვა, რომ საიდანაც მოხვდით, წადით აგერ თქვენი პურითო, ეს ალბათ გასაგებია. ვიკინგებს აშკარად არ გაუმართლოთ საქართველოში. უკანა გზაზე ქუთაისისკენ მათ რაღაც ავადმყოფობა შეეყარათ. დაავადება სწრაფად გავრცელდა და მათი საუკეთესო მებრძოლები შეიწირა. მიცვალებულთა რიცხვმა ცოცხლებისას გადააჭარბა. დაღუპულებს დინარეების გასწვრივ მარხავდნენ. გუნილამ რამდენიმე ბორცვი მონიშნა მდინარეების გასწვრივ, რომლებიც შესაძლოა ვიკინგების სამარხები იყოს. ყველაზე მნიშვნელოვანია, იქ აღმოჩნდეს ფაქტები. ფიქრობ, შანსი რეალურია. ვიკინგების ბელადებს ნავებში მარხავდნენ. ნავი იწყება აქ. აქ კი მისი ბოლოა. 10-12 კაციანი ნავის შუაში ბელადი ესვენა. კერძო რკინისა და ბრინჯაოს ორნამენტებით გაწყობილი მოოქროვილი ფარიედო, ასევე მოოქროვილი მუზარადი. ცხენებს და ულაყებს თავებს აჭრიდნენ და ნავის წვირთან მარხავდნენ. მიცვალებულს თან ატანდნენ ვიკინგების ეპოქის მდიდრულ იარაღს, ხმლებს, ნაჯახებს, მშვილდისრებს, ძვლისგან ან შუშისგან გაკეთებულ თილისმას და საერთოდ ატანდნენ ყველაფერ იმას, რასაც ცხოვრებაში იყენებდა. ვერც ინგვარი გადაურჩა მძიმე სენს, მაგრამ ის სხვების მსგავსად მდინარის პირას არ დაუსაფლავებიათ. საგას თანახმად, დედოფალმა სილკის იფმა ქუთაისში დაბრუნებულ ვიკინგებს მისი ცხედარი ჩამოართვა და ერთიანი ქართული სამეფო ტახტისთვის მებრძოლი ვიკინგი დიდი პატივით ახალ ტაძარში დაკრძალა. გადარჩენილი ვიკინგები კი გაიფანტნენ. რაღაც ნაწილი საქართველოში დარჩა. ნაწილმა ბიზანტიას მიაშურა და 24 ნავიდან ორიღა დაბრუნდა სამშობლოში.
მეთაურებიდან შვედეთში კი მხოლოდ კეტილმა ჩააღწია. Სწორედ მისი ჩასვლის შემდეგ აღიმართა ჩვენი თხრობის დასაწყისში ნახსენები 27 რუნიული ქვა ლაშქრობაში დაღუპულთა მოსაგონებლად. ალბათ მათივე ჩატანილია შვედეთის მუზეუმებში დაცული ხევსურული მუზარადი და თბილისში მოჭრილი ოქროს მონეტა. ეს ქვა ეძღვნება ჰარალდს, ინგვარის ძმას, რადგან ინგვარი სამეფო შთამომავლობის იყო. ქვა აღმართულია გრიფსჰოლმის სამეფო მამულში. აქ წერია, რომ ეს ქვა ტოლა მაღუმართა თავის შვილს, ჰარალდს, რომელიც ინგვარის ძმა იყო. ისინი შორეული აღმოსავლეთისაკენ გაეშურნენ ოქროსთვის. სწორედ მათ გაუჩინეს საკვები არწივებს და გარდაიცვალნენ სიორკლენჩში. This was in the end of the Viking. ეს მოხდა ვიკინგების ხანის ბოლოს. ფაქტობრივად შეგვიძლია მას ვიკინგების უკანასკნელი ლაშქრობა უწოდოთ. იყო ამის მერე 1-2 ინგლისში, მაგრამ უკვე ვიკინგების ხანის დასასრულს. Hugg oss då, blodiga kaskader. Hej och hå!